მოგესალმებით, მე ვარ EF Studios წარმომადგენელი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ მოძრავი ბანერი, მოძრავი ფლეშ ბანერი. დავიწყოთ, ავირჩიოთ ზომები სასურველი. მე გავაკეთებ 468 60. აი ესეთი. Background-ი გადავიყვანოთ layer-ში, layer ფორმატში. ავირჩიოთ ეხა ჩვენთვის სასურველი სტაილი. ავირჩიოთ სასურველი სტაილი, მაგალითად მე ავირჩევ აი ესეთს. აი ესეთს. აი დაყენდა, დავწვევთ ტექსტი. დავწეროთ ტექსტი. დავაპატარაოთ. აი ესე. უკაცრავად მიჭედავს. აი ესე. ახლა შევცვალოთ აი ესეთი ფერი, ანდაც აი ესეთი ფერი. დავაჭიროთ create video timeline. გადავიყვანოთ სხვანაირზე, აი ესეთზე. დავაჭიროთ news და ვამოძრაოთ ტექსტი. აი ესე. ეს ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებულია. თუ რაიმე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში და ეს რომ შევინახოთ, უნდა დავაჭიროთ file, save for web. და აქ დაწვევით forever და save. ეს ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებულია. ნახვამდის.